ჩემი გადაცემის სტუმარია ლეგენდარული მომღერლის შვილი და უნიჭიერესი მომღერლის დედა. ქართული სიმღერის ოჯახის წარმომადგენელი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით ქალბატონი ეკა მამალაძე, აპლოდისმენტებით შევეგებოთ. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა. პირველ რიგში უღრმესი მადლობა, რომ მობრძანდით გადაცემაში. მე არაჩვეულებრივად გამოიყურებით, უნდა ვთქვა. დია, არაჩვეულებრივად, აი ეს აპლოდისმენტების ფონზე კითხნობა. დიდი მადლობა. თქვენის ნებართვით მინდა დიდი მოწიწებით მოვიკითხო ქალბატონი ნანი. და დიდი სიხარულით თქვენი შვილი ნატალია ასევე. რამდენი ოჯახის წევრი მას მოსაკითხი. ესე იგი, ორმაგად საამაყოა, როდესაც ეკა მამალაძის შვილი ხარ. მაგრამ ნანი ბრეგვაძის შვილიშვილი როდესაც ხარ, ეს ხო საერთოდ 4-მაგად და 10-მაგად. თუმცა ნატალია საკმაოდ ხომაღლა ამბობს თავის სათქმელს, არა? მე მგონი კი. კი, ძალიან ისე ყველა. კიდე აქვს დრო, რომ კიდე უფრო ხმამაღლა თქვას თავის სიტყვა. იტყვის აუცილებლად კიდე უფრო ხმამაღლა. ველოდები ამას. ჩვენ ველოდებით ყველა და გულშემატკივრობთ. მინდა გითხრათ, რომ სერიოზული გამოწვევის წინაშე დგახარ სხვათა შორის. ნამდვილად. ესე იგი, ნანი ბრეგვაძე, ნანი ბრეგვაძის შვილი და ნატალია ქუთათელაძის დედა. არა, პატარა პასუხისგებლობა ქალბატონო. მე ეს ბევრჯერ მითხავს, რომ ჯერ ვაიყავი ნანის შვილი და ეხლა ვარ ნანის ნატალიას დედა, მაგრამ იცი რა, გამომდინარე ჩემი არაამბიციური და წნარი ბუნებისგან ვარ ძალიან მშვიდად და ვარ ბედნიერი და თუ კიდე მე რაღაცა ჩემ პატარა სიმღერას ვახერხებ ამ ორ შორის, მე მაინც საერთოდ გონია, რომ მე ვარ მედიატორი აი ამ სამ ნანის და ნატალიას შორის. ესეც არ არის პატარა საქმე. არა, ნამდვილად დიდი საქმეა. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ როდესაც ნატალია მეყოლება სტუმრად, იმასაც ეგრევე ეტყვი, რომ თქვენზე ვეტყვი, რომ საპასუხისგებლო 4-მაგად, როდესაც ქალბატონი ეკას შვილი ხარ, თქვა ასე. ხო, კარგი ბატონო, ველოდები მე. ასე რომ არ დავრჩები ვალში აუცილებლად. მაგრამ ხო იყო ნატალია იყო შენთან და თქვენთან ერთად იყო და არ უთხარი. ხო, მაგრამ მარტო რომ იქნება, მარტო რომ იქნება, მე ვეტყვი. დედა მომღერალი, შვილი მომღერალი, თქვენ მომღერალი. ესე იგი, საქართველოს ნახევარი შოუ ბიზნესი ერთ ოჯახში ცხოვრობთ. თან როგორი ნახევარი ქალბატონო ეკა? სახლში ნანი დილა არ არის დღე, რომ არ ადგეს, არ მივიდეს როიალთან და არ იმღეროს. მე ვერცდები მე თუ ნატალია სახლშია, ნატალია შემოვა ჩვენთან და არის, ხო, ძალიან სასიამოვნო, მაგრამ ეს ახლა არ ხდება, ეს არის მთელი ცხოვრება ჩვენი, სადაც არ ცხოვრობდით, მაშინ უკვე ბებია იყო და ის გამორბოდა სამზარეულოდან და ეძახდა, ოღონდ თქვენი მღერეთ, მე ყველაფერს თქვენ გაგიკეთებთ და იყავით წყნარად და ასეც მიდის ჩვენი ცხოვრება. კი ბატონო. ისე თქვენ უფრო ამაყობთ ქალბატონი ნანით თუ დედა თქვენით? ყველა ვამაყობთ, არა, ნატალია თი ამაყობს ნანი. ეს ნამდვილად. თქვენს თავისთავად. რა თქმა უნდა. ესე იგი, ორივე ამაყობთ ნატალიას. კი, არაჩვეულებრივი პასუხია. 80-იანი წლებიდან ქალბატონო ეკა დიდ სცენაზე დგახარ. არა, 70-იანიდან კულისებში ვიდეთ. არა, 70-იანიდან კულისებში. როდესაც ქალბატონი ნანი კონცერტს ატარებდა, თქვენ იყავით იქ. კი, კონცერტი ნანი მაშინ იყო ორერა და ძალიან ხშირად დავყავდი ხოლმე გასტროლებზე და მე ეს ყველაფერი მახსოვს და ორერას ვინც იყვნენ იმათი შვილებიც, ბიჭები იყვნენ რატომაც, მარტო მე ვიყავი გოგო და ძალიან მეგობრობდი და ვთამაშობდი და როცა კონცერტი დამთავრდებოდა, სულ მახსოვს აი ინსტრუმენტებთან ისინი ხდებოდნენ, მეც რატომღაც, ნუ მაგრამ ყველაზე არასაჭირო ნივთი რა არის თქვენ ოჯახში? ჩემი აზრით მაგნიტოფონი. სხვა ჩვენს არა გვაქვს, ძალიან ხშირად არ ხდებოდა. რა საჭიროა? არა, ხო, ნუ სხვა რაღაც მუსიკა ხო უნდა მოგესმინა. მაგრამ ხო, ჩვენი როიალი ქონდა სახლში. კი ბატონო. ნათქვამი გაქვთ, რომ ასევე გინდათ ბევრი ენები იცოდეთ? ჩემი ოცნებაა. რატო? მე ჩემს ეხა ყველა ერის წარმომადგენელს ესმის თქვენი, როდესაც ვღერით. ეგ სხვა ამბავია, როცა სცენაზე ხარ და კი, სიმღერით შენ აგებინებ, ტექსტიც არ არის ნამდვილად საჭირო, რომ გაიგო. იმიტომ რომ ემოცია, გული, შესრულება და რაღაც, მაგრამ მერე ხო არის რომ რაღაცა ურთიერთობა მინდა ის აუხსნა რაღაცეები, რომელიც მე ძალიან მინდა. მე ვარ ძალიან სხვათა შორის კომუნიკაბელური, არ მიჭირს საერთოდ, აი ორ წუთში შემიძლია, ნუ ძალიან უკვე ისე ხო, მაგრამ ამას ვეღარ ვახერხებ თუ ენა აღარ მომდეს, ვერ ვაკეთებ და აი ეს მაწონს. თუ რომელიმე ენაზე გაქვთ აი კონკრეტულად, რომ აი ძალიან გინდათ რომ იცოდეთ? იცი რა, ბავშვობაში ფრანგულს სწავლობდი და დამავიწყე, მაგრამ თუ
მოხდები ფრანგებთან, შეიძლება რაღაცა ხა გავაგებინო და ესე არ ვიკრიტიკო. გაქცეულ ფრანგს მოაბრუნებ. აუცილებლად და ინგლისური, რომელიც თითქოს და აბსოლუტურად ყველამ ვიცით და ყველამ იცით და არ არის უკვე პრობლემა. ძალიან მინდა რომ გაქცეულს მეც მოვაბრუნებ ინგლისურად, მაგრამ აი რაღაცა ძალიან მინდა რომ დავიხვეწო კი არა, უფრო ღრმად ვისწავლო, ვიწყებ, მეცადინეო, მერე მეზარება და მერე ვჩერდები და ну, რა ვქნა, მერე თარჯიმანი ჯობია პარტეს. ნატალია წინვალეთ იცის, ნანი საერთოდ არ იცის და მე ვარ ძალიან, ну, რაღაცა შუა. სუშუაში ვარ. რა არის, რა უბედურება. აინების თვალსაზრისითაც ესე იგი. კი ბატონო. ნათქვამი გაქვთ რომ ძალიან სასაცილო რამ, ესე იგი, ბავშვობაშიო, ხო, ოცნებობდი კონდუქტორობაზეო. მომწონდა კი. მართლა? მოდით ჯერ კითხავთ, რატომ მოგწონდათ კონდუქტორობა? არ ვიცი. ა ტროლეიბუსში და ავტობუსში ადრე იყვნენ ეს კონდუქტორები არსებობდნენ და მათ ხელში ეჭირათ პატარა ესეთი რგოლი იყო, ესეთ აი ესეც ისე კარგად მახსოვს, აი ამ თითზე, მესამე თითზე კონდუქტორ პატარა ბაწარი შეკრული და იმაზე იყო გამოდებული აი ესეთი რგოლის ბილეთების მთელი დასტა ესეთი რგოლი. და პლუს კიდე კონდუქტ რაღაცნაირი ძალიან მოსაწონი ჩანთა, აქ ბევრი უჯრები ხო, ბევრი რაღაცა სექციები იყო და ну имис чхრიალი როგორ დამავის ყველა ფულის ხურდების და ამიტომ ეტყვი ვოცნებობდი რომ ეს ბევრი ხურდები მქონოდა და აი ეს რაღაცა მოხეული ბილეთის ის და იმდენად ეტყობა ძალიან რაღაცა ხო ძი რაღაცა ოცნებები ხო გადებებია ჩემს ყო ძალიან შევეცოდა და გამიკეთეს ეს პატარა ეს ჩანთა ა გადამი რაღაცა არ ვიცი როგორ მოახერხეს და მე თამაშობდი ბილეთი აიღეს სახლში არ უშვები თუ ბილეთოთ არ არის და ეს ხურდები ნუ რაღაც მეგონა რომ ძალიან მდიდარი ვარ და იმ ბევრი ფული ქონდა ეტყობა მეგონა კონდუქტორებს ეტყობა მეც მინდა კი ბატონო ესე იგი კონდუქტორები ოცნებობენ მომღერლობაზე და მომღერლები კონდუქტორობაზე ასე გამოდის. სხვათა შორის ახლა ეს თქვენ არ გეხებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ბევრი მომღერალი ვიცი, სიმღერით დაიწყო და კონდუქტორობით დაასრულა. დაასრულა. და ბევრად წარმატებით არიან სხვათა შორის კონდუქტორები. აუ ძალიან კარგი. კონდუქტორობა აღარ არის ახლა საერთოდ არის. ხო, ახლა კონტროლიორი. კონტროლიორი. ნუ მაგრამ ბილეთები არ აქვს, ეს ჭრიალი არის მის ხურდის, რაღაცა ეგეთი. და გამოწმები. ხო, გამოწმები. მომღერალი კონდუქტორი იქნებოდა კარგი. ეხა მნიშვნელი მაქვს ესეთი მაგალითად დაუბილეთოთ მგზავრობა დელია. თქვენ რომ ყოფილიყავით, სასტიკა და გძალულია დელია. ხო, როგორ ეს სიმღერაც გწოდნია? ეს სიმღერა ვიცი, ვიცი, კი ბატონო, იმიტომ რომ ერთხელ დამაჯარიმეთ, როდესაც ამოვედი ავტობუსში ბილეთი არ მქონდა და ეს მიმღერეთ მაშინ და მახსოვს იქიდან და დამამახსოვდა. კოჩა პრინციპში ახლა როდესაც ავტობუსში კონდუქტორი კონტროლიორი ეკა მამალაძია აბსოლუტურად ყველა ბილეთი გაიყიდება. სხვა ავტობუსებიდანაც კი იყიდიან აუცილებლად. კი. მიცნობენ თქვენ. ძალიან და უყვარხართ და თქვენი შემოქმედება უყვართ და ეს აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ თქვენ ჩვენგან ყველას. ხა ბატონო, ერთ საფოვარი მაქვს თქვენთან. ხო. აი წეხა რომ წავიღიღინე. ხო. რაღაცა ახლა მომღერალი ვარ თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ აი თუ შეიძლება იმერლა მეორე მითხრა. ხო, აი მეორე რომ თქვა და თუ არ ვივარგე კონდუქტორად გამიშვით მე, რა ვიცი. კაი, მე მგონი რომ მაინც გაართმევ შენ თავს. მაშინ მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის, ყოველთვის מחარებს თქვენი სტუმრობა, ჩემს მაყურებელს კი ვეთყვი რომ ქალბატონი ეკა მამალაძე იყო დღეს ჩემი გადასვემის სტუმარი.